ენა, რომლითაც ჩვენ ვსაუბრობთ, არის ავტომატური. რას ნიშნავს ეს? ხშირად როცა ვსაუბრობთ, არ ვუფიქრდებით რას ვამბობთ. და ძალიან საინტერესოა, რომ როცა გგონია, რომ რაღაცა გამოვთქვით და გვჯერა, რომ აზრი მივიტანეთ, ხშირად აღმოჩნდება ისე, რომ მეორე მხარემ სულ სხვა რამე გაიგონა. ამისთვის ძალიან მნიშვნელოვანია გადავამოწმოთ, რა გაიგო სხვამ ჩვენი ნათქვამიდან. არა იმიტომ, რომ მე ჩემი თავი გადავამოწმო, მაგიტომ არა. მაგრამ სინამდვილეში მე რომ გავიგო რა ვთქვი, როგორ გადმოვეცი აზრი, ჭირდება ამ აზრის მიმღებისგან უკუკავშირი. და მერე ამ მოსმენილიდან შეიძლება გავიგო, რომ სულ სხვა რამე ვიგულისხმე და სულ სხვა რამე ვთქვი. ესეთი საინტერესო რამე არის კომუნიკაცია.